Dres banakis unatsileb chautan training event management-shi ძალიან საინტერესოა მათთან მუშაობა, რადგან ბუნებაში მოიწიათ გარკვეული პროექტების და ღონისძიების დაგეგმვა. მე მგონი მოეწონათ კიდევ ერთი თვითონ ზოგადად ჩართულები იყვნენ ღონისძიების ორგანიზებაში და ვფიქრობ, რომ წარმატებულია და კარგი იქნება, რომ ასეთ ბანაკები უფრო ხშირად გაიმართოს ხოლმე. არა, რა თქმა უნდა, ერთჯერადი სახე აქვს, პირიქით, ერთჯერადი სახე აქვს, იმიტომ რომ ეს არის რეკლამა. მოგესალმებით, რა ვიცი, დღევანდელი ტრენინგი იყო ძალიან მაგარი, იმიტომ რომ რაც თავი იყო, ჩართულობა იყო 100%-იანი, ყოველი მონაწილე ტრენინგისა იყო ჩართული, ყველა მუშაობდით, გავაკეთეთ პრეზენტაციები, რა ვიცი, ჩვენ პრეზენტაციით ვართ ძალიან კმაყოფილები და ტრენინგზე რაც შეგვიძლია ვთქვა, ერთადერთი ისო იყო ძალიან მაგარი და ყველაფერი იყო ათიანზე. და რასთან დაკავშირებით იყო აი ეს ტრენინგი? ეს ტრენინგი იყო ივენთების გაკეთებას, დაწერა და ასე შემდეგ. იყო გავაკეთეთ ჩვენი პროექტი, რომელიც შემდეგ გამოვიტანეთ და წარმოვადგინეთ პოტენციური ინვესტორების წინაშე.